შაკო. ხო. შაკო, წავედით სამოგზაუროდ. ვლოგის გადაღება არ უნდა დაიწყო. წავედით. მოიცო. წავედით, შაკო, წავედით. წავედით. ავედით, მოკლედ მეგობრებო, დავიზარით. კი არა, დავიძრებით ახლა თბილისიდან და ეტაპობრივად შემოგთავაზეთ ნენელა საქართველოს მასშტაბით უეცნებით. არა, საქართველოს არა, დასავლეთის მასშტაბით უეცნებით, რომ ნენელა შემოვიარეთ პატარა და დიდი ქალაქები და ამ ყველაფერს შემოგთავაზეთ ვიდეოში. მოკლედ დავიზარით მეგობრებო, გამოვედით უკვე თბილისიდან. ნუ მოკლედ, მე ნიკადემე შაფიორი კაცი, უკანყოს მარგარეტი, ნატუკა და ჩემი უსაყვარლესი დედიკო. ეხა პირველ რიგში ჩავალ სავარაუდოდ ბათუმში წუკუშასთან. ნუ დავრიგდებით ნენელა და აი შე საღამო 7 საათი, ხო? სავარაუდოდ გზაში დაგვიღამდება და ნახოთ რა იქნება, მოდემ შვიდობიანი. მოგლეთ სასტავ პერვალზე ვართ ახლა, დაგვიღამდა თან საცობში ვართ და თან გაწვიმდა. მოკლედ კომბო შეიკრა სამაგის ოდიშის მოხდით, რა გქონდავადება თუ ადამიანზე. სამაგი ტუს კომბო შეიკრა რა. და იმედია მარე გავალ თან საცობიდან. შენ სასტავ ძალიან მაგრა წვის რა, იმენა სასწაული თავს ხმოწვიმა, არ ვიცი ახლა ესე გამოჩდება თუ არა, აი მაგრამ გონი ჩანს რა. ძალიან მაგრაცებს. და მივდივართ მენა 20-ით. ეხა 0-ით. ეხა 0-ით. მაგრამ ეხა 0-ით მივდივართ. ის ძიცი წვიმა იმენა. ახო თა იქნება და აღმოშველება იმენა და დაიღებს სწორედ. ვაფი არ მიდო რა ის არ მივეთა გავაჩი. აი ეს კარშომა. აი ეს გავა მანდა ვარ. მიდიჩი ვორდულა იცი. ხედავ რა. ჩამოვედით ბათუმში, მაგრამ გაწვიმდა და რავი, თელი გზახოი წვიმა, მე იმის იმედით ვიყავით რომ არ იწვიმებდა, მაგრამ ჩამოვედით ვარ გაწვიმდა. რავი, წყალი მეტი კაია მიდი იქნება, ნახავთ ბათუმში როგორ იქნება. ცოტა ხანში უკვე დავადგებით წუკუშას. სასტავ ახლა გამოვედი, აი რომ გავიღვი და მაგარი ცივა. ანუ არ ცივა, მაგრამ პრობლემი ამინდია რა და ნუ არ ცხელა, მაგრამ ეს მე გვარ ზღვაზე. აი ცივა ის დაიმალავ. სად მივდივართ? ევასტრაქში. ჰა? ევასტრაქში შენ წადი თუ გინდა და ჩვენ სად მივდივართ ცალი? ციცინათელაში. ხო და ჩვენ ახლა ხო, სუპაკაც ლოქსიჯებს ვინაგიცხეთ და ან სუპაკადადებს, მოდი აქ. ან სუპაკადადებს პირველი ლოქს ან ნახოთ, მაგრამ ორი ლოქი იქნება რაღაც ასწავა. მოგესალმებით ჩემო, მილებარი ვიგოდა. ბო, ეს საკვა ისასავალი. ხო, ბიჭო, რა უხასიათო? რა? ყველა ფერზე მეჩო. რა უხასიათო? რა უხასიათო ბიჭო? ვერგავი. აა, ნიკას ფეფენა გველოდება მოკლედ, აი ეს არის ნიკას მანქანა და აა ამაქანაში ვაპირებთ ყველა დაჯდომას. ნიკა, შენ ფეფენა ხოძია? ჰა? დიდი მე როგორ ხოძეს არის? მე როგორ ხოძეც? ვიდეოს მეგეთ როგორ ხოძეს? აი მე და მე ხავ მეგობრო. ანა ხოძია? ორი და ორი? მე ორი და ოთხი. ეს არის 2011-იანი. მა. ეს ვინა ნახე ნახე როზიშვილი ნახე რა სტატია. ნახე რა. ეს მაუ ამანქანა მალადე შეგვიდა მე
ვიდეო. თუ გემიძები შოფერინა გამოვიდე. და უნდა გამოხვიდე? აი ეს გვინდა, ანუ გვინდა. ჩემი სიყვარული კაცი, გოგოების რისხვა. რა ხარ? ჯაბა მახარეთ მეგობრებო? ხა ვაკონცენ და შაკოს. რა ხარ? ვინც არიცით, ეს არის წუპაკა ძმა და პლუს ბათუმის ზას და მოუვედით დიდებულ ციცინათელაში. და ყველაზე სტრაშინი ატრაქციონები უნდა გავტესტო ხოლმე. აუ ნახოთ, ნახოთ შეძლებს და გوارად ვეცდები რომ ყველაფერი გადავიღოთ, ხო? სასტავის ხოჩია, იასნია ტო. ვრებო, ეხა ვაპირებთ ორ ძალიან ანუ აი ამაზე დაჟრომას ვაპირებთ და მეორე აი ეს რა. ხო და აი შეიძლება ტელეფონი შეტანა და ისე გადაღებაო და მე ვეცდები რომ ჩუმად შევიტანო ტელეფონი და გადავიღო მომენტი თვითონ ატრაქციონზე. არ ვიცი ახლა მოახერხებ თუ არა, მაგრამ ნუ იმედია მოახერხებ. დაიმოდით. კაროჩე, ეს რა იყო იმენა რა? გადაღება კი არა, ხორებაზე დამაფიქრა რა. იმენა რაღამ დაუსვლდი. აღონ იმენა. კაროჩე, ძალიან მაგარი, ვინც არ მჯდა ხართ, აი ამ სასწაულ რაღაცაზე, ვინც არ მჯდა ხართ, მეგობრებო არის, რავი, ძალიან ბევრი დაგიკარგავთ რა. მე პირველად ვიჯექი ჩასანდრო გითხრათ და სასწაული ადრენალი და სასწაული იყო რა. წუპაკას ლოქში ნახავთ ალბათ მომენტებს რა, დაბლიდან გადაღებულს. ან მოპარავ და ჩავსავ აქ. თუ არ და წუპაკასთან ნახავთ რა, წუპაკაც იღებს ლოქს. მარგარეტი და ჯაბა ემზადებიან ახლა. ხა და ნახოთ, აბა ნახოთ რეაქციები. წავიდნენ და იძრა. ძერსად ხართ ახლა ყველა და იძრას ძიძი. თუ ამაზე ყვირის მართლა მე რა მოვა ბიზნესს. როგორ კივია. აა სტრაფატია მე და უკან რომ მიაქვს მე სეჩი დაუკარგე აი მეორე ის რა უმოციოდარია მე ახლა გაჩერდა რა. ახლა გაჩერდება და ახლა წაიღებს უკან და აი ეს საერთოდ პიზდეცია იმენა რა. გოჩირა ბიჭო, გოჩირა რა გოჩი. სასმელი სადაა ასე? ბიჭო, ბიჭო, ფეხსაცმელი რა უყავი? ე? სასმელი დაკარგა ღმერთს თავად. ჩაბა ფეხსაცმელი სადაა? ნემოცის ფონზე ისწერი. ა, როგორი იყო, ა? ძალიან მაგარი. ა, როგორი იყო? ფეხსაცმელები და როგორი იყო ძმა? ფეხსაცმელი გზაში დაგეკარგა, ხო? თუ ჰაერში. მოვით ან მარგო შეფასებას ველოდებ. მე ძინება დავაგე. რატო გასტო რა? საშინელება იყო და ძალიან მაგარი იყო. ანუ ემოციურ ფონზე ისროლა? რა გძურა? ხო, ემოციურ ფონზე ფეხსაცმელი ისროლა ჯაბა. მოკლედ ახლა ავად აი ამ ასებაზე ვარდნა რომ აქვს რა და ნახოთ ზე როგორი ეფექტი ექნება, ნახოთ არ ვიცი. აკმოზე ვანაჯდომი რა. ხო და ცოტა ხაში გაიგებს ეფექტს. ჯაბა მიდივა, ჯაბა. აი ეხა უკვევს არ იციან როდეს ჩამოვარდება.
სახეები სრაიხო ბიჭო იმენა აუ სასაოლე სასაოლეთე ხო ცუბაკ თქვი რამე ძმაო როგორი იყო ლეუბა იყო არა ძმაო აუ ვიჯივი შეჩემ არა მამენ ვისაც უსტი გული გაქვს არ უნდა დაჭდეს ხეთში იმიტომ რომ შეიძლება გული გაგიწ ის ვარნის მომენტ კიდე რომ გაიგზელებინო კიდე რომ გაიგზელებინა გაიგზელებინა ვარნის მე არ ხო და გასვამობდი კიდე რომ გაიგზელებინა ცოტა გძელა იგზელი და ყოფილიყო შეიძლება ჩამეფსა მართლა ოღონ ამ კინაღა მართლა დავსვენდი რა ნატალი ნატუკა იმენა ნატუკა იმენა ნატას წავიყვანდი გაპატალე ჩაკატავებდი ვაკატავებდი გო მამა ნახე რა დაზაგრულია ჩემი სიცოცხლე მიყარი ქალმა ჩემოთკბილო გარგრძნავ ძინაზე რო ვიძეთი ბრატ ეს ამ ხელაზე არასულა მოჩივლოთ ნახე რატი გულსერევა დაამიქსირე კაროჩე სასტაო რაც ზეც კი დავჯექით ყველაზე აი ყველაზე მეტად ეს არ გამიწონდა რა თუდად გავხდი კინავა რა იმენა გულზევი შეგძლება მქონდა ცოტა სოგაიგძლებინა შეიძლება იმენა ცოტად გამხდარიყავი რა კი მაგარი ადრენალინი ხო თავიდან გაასწორა მაგრამ მე აღარ ხარჩედებოდა ბესიო მერე იმენა შეიძლება გააჩერე ორი იყო აბა გაასწორა და მაგარი იყო ა ჯავა შეიძლება ბიჭი გატრუხდა ხო იმების მერე ჩვენს გვერდზე იჭდნენ ბიჭები ხო და ჩვენ რომ კივი ვართ ერთ ამბებში ესენი ყვებიან ამბებში თვითონ ზარაფერი ბიჭო ჩვენ მაგარი ამერიკული მთები აქვს ციცინათელას მაგრამ რატომღაც არ მუშაობს რა არ და ყველაზე მეტი მუღამი ამაზე მქონდა და მაგრად გამიჭდა რა და არ ვიცი თუ ვინ მოყურებს ის არის ამ თემებზე ორიენტირებული ამუშავებს რა ეს რა თქმა იქნება რა კომანდას ეს სწორდება მარგარეტია ნატალი და შევით თენზაობთ თენზაობთ აჰა ბიჭო ეს რა ნახე ნახე ვა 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 ამოაგდო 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 ბიჭო სამი შვილი ისეთი ხარი გადაახლა ზებს მარამია ხა ტარასი ხა ბურჟეტეს ნატალი დაიჭერე ბიჭო აჰა ძმა ვარქლა ჩემი ვარქოდ ბიჭო ნახე ბიჭო წუბაკ რაღაცა რა მოიგი აბა რა დაიჭირეთ რა არის ეს ხელი უნდა რომ ჩაყო და ათამაშო ის არის ა პროსტო ეს ძილის წუნა რა აი თვალებზე რომ ამე არა ძმა ეს არის არა შემდეგი გაჩერება აი ეს საოცარი უხსენებელის ბორბალია და იმედი მაქვს რომ არა იმედი მაქვს არა მან მაინც მოახერხებს შიგნიდან გადაღება ზევიდან გადაღება სხვადასხვა იმიტომ რომ ვერც ერთ ატრაქციონზე ფიზიკურად ვერ გადავიდე იმიტომ რომ შეუძლებელია მან რომ რამე გადაიღო რა და აქედან უკვე ვაი მე შევალ მან აუ მე იქმინდოდა ბიჭო არა უშავს აი მე გადამიდი რა ჰე ბოი ჰელო ზასტავი ალო, საკიდან გად მე გადაგიჭერთ მანდიდან თქვენ. ეხა ვალთ მაღლა.
რა გაყვიდეს? დაროვა. დაროვა. ვაი, მათ მაღლა როგორ გზნობ თავს? აი და რა გადმომაწოდე? აა, კაი ძმა, ენაცა. რამე ხო არ გნებავთ? რამე ხო არ გნებავთ? არა, რა გიწორდებოდათ? გავთანაბრდეთ ძმა. რაღაცა ჭრიალებს. მოკლედ პიქს მივაღწიეთ, დაბლა რა ხდება? What the fuck? ყველაზე მაღალი წერტილი ამ პარკის, ეს რო იცოდეთ, ეს არის მეხსარი. აჰა, და ან მეხი რო დაიცეს, აქო მეხი დაიცეს, ხომ მომეთყლა? აწეს კიდე კაი. მოკლედ ესეც ჩვენი ციცინათელა რა პატარა ყოფილა ბიჭო, მე დიდი მეგონა რა. აა, მაგრამ ასეთაც არის, ხო? ასეთაც არის. მოკლედ ეს არის ფინიში რა, ბოლო ატრაქციონია, სავარაუდოდ რომელზეც ასე ვთქვით, გავლენთ. აუ, ბაბლო რა ხდი რა. მოკლედ სულ ეს იყო ჩვენი ციცინათელაში ასეთი გართობა და ბალობა ციცინათელას მასპინძლობისთვის თუ არ ხარ ნამყოფი აქ ძალიან ბევრი გაქვს დაკარგული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადრენალინი და кайფი შეგიძლია მიიღო აქ რამოდენიმე ატრაქციაში რა და აუცილებლად ეს ტურეც ასტავ. ანუ ჩვენ გულმარში გავაგდებ. მოკლედ ასტავე ხარის ამის 2 საათი და მე და მარგო გამოვედით სასეირნოდ. არავინ არ არის ვაფშე. სავარაუდოდ არც ბულვარზე და არც ად, მაგრამ იმედია დღეს მაინც არიწვიმებს, იმიტომ რომ გუშინ წვიმდა. და არ გადამიღია არც ერთი ვიდეო და ბულვარზე რა. ასეთ ესე გუშინელთან შედარებით ცოტა ხალხი არის. მაგრამ აბსოლუტურად ყველა ზავიდენია და ყველაფერი არის დაკეტილი და ხალხი ერთობა რითი ესე? პივა, აა ესე დინამიკები დადის. სანაპიროებზე ლუცვავენ, აი ასე. და რავი რა, ცდილობენ რაღაცა დრო გაიყვანონ. ახლა ბათუმში რო ხარ, ღამის 2 საათზე ცოტა აიწყოს და ტეხავს რო ძილა. და მაღაზიაში შევარტყე და აი ეს ვინ დაკარგეთ? აი ესენი ვინმე ხوار დაგჩათ აქ? ბოტასები გავაკეთეთ, ჩავაკიდებული. ვისი ბოტასებიცა? თქვენი ბოტასები მოხდება შაკო დემის ბლოგში. დალაიქეთ და გამოიჭერთ აქ. მოკლედ სასტავ დავიძარით ბათუმიდან, წამოვედით ბათუმიდან და დავიძარით სამეგრელოსკენ და ჩვენი ბათუმში ეს ორდღიანი ტური ამით დასრულებულია და შემოგიერდებით უკვე მომავალი ვლოგებით, სავარაუდოდ სამეგრელოდან. მოკლედ დროებით, მეგობრებო.